ხელისუფლება ქართული ოცნების წინააღმდეგ წამოწყებულ კამპანიას წარმატებით განაგრძობს. ასე აფასებენ კოალიციის ლიდერები თეთრიწყაროს რაიონში დღეს მომხდარ ინციდენტს. ოფისის გახსნაზე მისულ პოლიტიკოსებს ერთი კვირის წინ დაქირავებული ოფისის კარი დაკეტილი დახვდათ. სახლის პირველ სართულზე მცხოვრები ოჯახი ამტკიცებს, რომ აქ უკვე მეორე წელია ცხოვრობს და პოლიტიკური პარტიის ოფისის გახსნასთან დაკავშირებით ინფორმაციას აქამდე არ ფლობდა. ქართულ ოცნებას თეთრიწყაროში ოფისის გახსნის საშუალება არ მისცეს. ქართული ოცნების ოფისის გახსნის მცდელობას თეთრიწყაროში ხმაური მოჰყვა. კოალიციის წევრებს შენობა, სადაც ოფისის გახსნას გეგმავდნენ, შიგნიდან დაკეტილი დახვდათ. სახლის პირველ სართულზე მცირეწლოვან შვილებთან ერთად მყოფი თამაზ ელიაური ეზოში არავის უშვებდა. პოლიტიკური მას გადავიყვანთ რა, მიმართულებით, რა ხან ქართული ოცნება, აქ არ სათავო ორგანიზაცია უკეთდება, ორგანიზაცია არა, აქ ხალხის მისვლა იქნება, მოსვლა იქნება, ერთი ეზო გვაქვს, მეორე სათავოზე ეს უნდა იყოს, უბრალოდ ძალიან არაკომფორტული სიტუაცია შეიქმნება ოჯახისთვის. ადგილობრივები კი ყვებიან, რომ ელიაურების ოჯახი შენობაში გუშინ ღამით მალულად შევიდა. კი ახლა თქვენ შეშინებული ხართ და იმიტომ გაქვთ კარი დაკეტილი. არ ვიცი ეს თქვენ უნდა თქვათ, ვინ შეგაშინა. საქმეში გარკვევას ადგილზე შეეცადნენ ქართული ოცნების ლიდერები, ზვია ძიძიგური და სოზარ სუბარი. რატო არ გიშო, თქვენ კაი ხალხი. შეგიძლიათ მერძანდეთ, თორემ ამბილაში თქვენ ცხოვრობთ. ეგონ ინდელი პატრიოტიზმი უნდა ყოფილიყო. გამარჯობა. რომ წარმომადგენელი მოსულიყო და ეთქვა. რა მუშაობ? თუ პედაგოგია ჩემი მეუღლე და მე ვმუშაობ სოციალურ სამსახურში. აკა შენდა მეტი რაღა უნდა გადაგიხადონ. ადგილობრივებს ინციდენტის ადგილზე უცხოპირების გამოჩენაც არ გამოხპარვიათ. რანათესავი? ამისი? ხო. მეზობლები ცოლს აქვია, მითხარ. აი ამ კაცის ცოლს აქვია. როგორ რაქვია? სახელი რაქვია? ნინო რაქვია? ვი ბავშვებს რაქვია? ბავშვებს ახლა ხა ბავშვებს. ბავშვებს რაქვია, მითხარი. კაცო რა, აბა დათესავი ხა, ბავშვებს რაქვია? რაქვია შენ ბავშვებს, ანუ არ იცი? შენ ბავშვებს რაქვია, ისავიცი ახლა. ეს მამაკაცი კი, რომელიც ინციდენტს ეზოდან ფარულად იღებს, არ უარყოფს, რომ სოფელ კოდადან სპეციალურად ჩამოვიდა. საცხოვრებელი. ცხოვრობ ახლა ცუდაში კოდაში. დაარჩა და ხარ ახლა მოსული. აუ ამოსულიობა დასახმარებლად ხართ. ხალხთან ვიცი. კი. აუ აგერ ვინც არის ხალხთან. ქართული ოცნების წევრებმა დოკუმენტაცია, რომლის საფუძველზეც მათ შენობის მეორე სართულის დაკავების უფლება ჰქონდათ, ადგილობრივ პოლიციას წარუდგინეს. სამართალდამცავებმა ვითარებაში გარკვევისთვის 10 დღე ითხოვეს.